Newcomers-ი პროექტი, რომელიც ახალბედა ბენდების აღმოჩენასა და მათ პრომოუშენს ემსახურება. 2009 წლის შემდეგ ყოველწლიურად დარდება და ერთ-ერთი საუკეთესო ტრამპლინია იმ ჯგუფებისთვის, რომლებიც ცდილობენ თავი აქ დაიმკვიდრონ. შემდეგ კი თუნდაც საერთაშორისო ასპარესზე გავიდნენ. არისხობრივად პორტფოლიოები, ბენდები, ახალბედები იქნებიან თუ გამოსტული მუსიკოსები, არის სხვა დონე. აი, ცალე დედამიწაური 2009 წლებთან შედარებით, რაც არის მთავარი. საკმაოდ დიდი ბიძგი არის, იმიტომ რომ წელს ვინც გახდება Best Newcomer-ი, თბილისი OpenAir-ზე დაუკრავს. ძალიან ბევრი ახალი პროექტი გააკეთა ბევრმა. შაშანდელი გამარჯვებული ქიჯიზასია, ჯგუფი, რომელმაც OpenAir-ზე ისეთ ლეგენდებთან ერთად დაუკრა, როგორიც დიფარფლია. იგივე ბედიელის 2013 წლის რჩეულსაც, უფრო სწორედ მთელ ოთხ რჩეულს. Altervision-ის გადაწყვეტილებით ფინალური ათეულიდან ოთხი საუკეთესო შეერჩა. ამ შემთხვევაში ნუ ჟანრობრივად არანაირი შეზღუდვა არ არის და არც არანაირი უპირატესობა არც ერთ ჟანს არ ენიჭება. გააჩნია იმ მომენტში როგორი ასე ვთქვა მძაობა არის ბენდის ჩვენი შეფასებით. Altervision-ის ივენთებზე მუსიკალური მრავალფეროვნება ყოველთვის შესამჩნევია. წელსღონის ძიებაზე ალტერნატივიდან დაწყებული ქანთრიმდე ყველაფრის მოსმენას შეძლებდით. თუმცა მაინც დაგვრჩა ისეთი შთაბეჭდილება, რომ სანამ იქნება Altervision-ი საქართველოში როკენროლისა და მისი შედარებით უფრო მძიმე განშტოებების შემსრულებლებისთვის სცენა ყოველთვის მოიძებნება. ჩვენ ვარ The Shoe, ჩვენ ძალიან დიდი პატივი ვერო ჩვენ გავხსენით დღევანდელი შოუ კონცერტი. თქმა უნდა ძალიან პრიორიტეტულია, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფესტივალია საქართველოში. კარტოთ შანსი იმედი გვაქვს, ყოველთვის კარგია რომ ადამიანს იმედი ქონდეს, რომ ნახოთ როგორ რა მოხდება. დაუკარეთ Turn on the lights და More than I can take. წარმოადგენთ საკუთარი ორი სიმღერა. The Shoe! ჩემი მაგალითზე შემიძლია თქვა რომ პრინციპში დავკვირდი, დაკვირდა, აი მოვედი პირველად დავკარი კამერზე, ასე რომ სტიმულირებული რაღაცა არის ქართული მუსიკოსებისთვის. ვიცოდი თუ ეს იქნებოდა და ჩემ მეგობარმა მითხრა ეგრევე შევავსე ანკეტა და რავი არ მეგონა თუ საერთოდ ტოპათეულში მოხვდებოდი. Newcomers-ზე 10 ქართული ბენდი უკრავდა. თუ კი მათ ნაწილს ჩვენი სიუჟეტიდან გაიცნობთ, რამდენიმე მონაწილის შესახებ ინფორმაცია ნამდვილად გეკნებათ. მაგალითად, არა, ზურა ჯავახიას პროექტი რადიკალური სახელწოდებით და სახალისო ტექსტებით. ერთადერთი ჯგუფი, რომელიც Newcomers-ზე ქართულენოვანი სიმღერებით წარდგა. მათ გარდა კი Electric Appeal, ნიკა კოჩაროვის და ნინო ტოგონიძის ახალი პროექტი. კი დაკავებული იყო. ჩვენ სხვა რაღაც გვერქვა თავიდან და მე საინტერესო ისტორია მოგვივიდა, რომლის შემდეგაც შევცვალეთ სახელი თავიდან, არ მოგწონდა და ეხა ძალიან მოგწონდა. Newcomers-ი არის ერთადერთი მოტივატორი, მე მგონი რომ მე გააკეთე და მას ყველას არაფერს არ ვაკეთებ. ამისთვის იკრიბება ჯგუფები, ამისთვის ამდენ ხალხს მარტო მე მგონი ამ დღეს უნდა ყულოს ანათებსზე და ჩვენი მეგობარი მუშაობს Newcomers-ში, უბრალოდ მითხრა და გადავწყვიტე რომ ნინოს არ უთხარი, ისე გავაკეთე application-ის. მე ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ესეთი ხალხი არ მინახავს და რაღაცნაირად ის ქონდა, ხო იცი, იმედი დაკარგული, იმიტომ რომ სუ ფესტივალებზე, აი ელექტრონული მუსიკის ფესტივალებზე აბსოლუტურად სხვა ხალხი დადის. ეხა ეს რაღაც ხა ადამიანები, ეს ახალგაზრდობა რო დავინახოს, ის როკენროლი უყვარს. აუ და ჩემ მეგობარს ვეუბნებდი რა, აი ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ეს ადამიანი თურმე კიდე არსებობენ. Сер
საერთო ჯამში Newcomers-ის მიმდინარეობების მხრივ საკმაოდ მრავალფეროვანი გამოვიდა. თითოეული ჯგუფი ორ სიმღერას ასრულებდა. კოფილექტის ბაღში ჩატარებულ კონცერტს შედარებით მცირე მასშტაბი ჰქონდა ვიდრე შარშან. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მონაწილე გვერდითი გახლდათ, მსუბუქი მელოდიური ნამუშევრებით, თანამედროვე ჟღერადობით და კარგად მომზადებული გამოსვლით. აღნიშნეს სხვადასხვა ანუ ფორტი შედი ალბათ უფრო რავი კიდე რა X6-ი არა X6-ზე მითხრეს კიდე რავი ვიგავს რამე არ ვიცი ნუ ძალიან კარგია X6-ი ყოველთვის მომწონდა მაგრამ მე ალბათ თუ ჩვენი მუსიკა რაღაც ცოტა კიდევ განსხვავებულია იმიტომ რომ რაღაც სხვაგან მიდის კიდე ჩვენ ტრამპეტი გვყავს ჩახებათ გამარჯვებულებს. ეს პირველი პრეცედენტია, როცა Altervision-ი ერთის ნაცვლად ოთხ ფავორიტ ბენდს ასახელებს. სრულიად ლოგიკურად მათ შორის მოხდა Gravity. მათ გარდა კი იცნობდეთ 2014 წლის OpenAir-ის მონაწილეებს Electric Appeal, Lasha Kicks და Pulse. აი, ძალიან მიხარია. Ну, რაღაც იმედები იყო, მადლობნოდარ. იმედები იყო რა თქმა უნდა, მაგრამ აი ძალიან მიხარია ჩვენ სიხარულ საზღვარი არ აქვს მართლა. განაპირობა ორგანიზატორებმა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა Altervision Group-ს. თქვენს რომ Newcomers 2013-ები არიან და ნუ მივხვდი რომ ვსეო, მე აღარ ვიყავი უკვე გამარჯვებული, მაგრამ მქონდა იმედი რომ Gravity გამარჯვებს და რატომაც ესე ვფიქრობდი. მაგრამ მე თქვენს რო Lasha Kicks-იცო. ყველან ერთი ვიცოდეს, მაგრამ ესეთი სურპრიზი შემოგთავაზეს Altervision Group-ის თავარმა მენეჯერებმა თუ რაც გვიათ, რაც არის პროდიუსერებმა და გაიყვანეს 4 ბენდი. იუს გვერგო სიმღერის ჩაწერა. აუ ძალიან გაგვიხარდა. მთელი ემოციებით. ალბათ იმან განაპირობა რომ მაგრად გამოვედით. რეგით მეხუთე Newcomers-ის გამარჯვებულები უკვე ცნობილია. Electric Appeal, Lasha Kicks, Gravity და Pulse. რჩეული ოთხეულის ყველაზე დიდი ჯილდო ალბათ 2014 წლის OpenAir-ის სცენაა. ჩვენ თითოეულ მათგანს ვულოცავთ და ვუსურვებთ, რომ Newcomers-ები მათთვის წარმატებული კარიერის საწყის წერტილად იქცეს.